გახსენდება, რომ ხარ ბავშვი. და აი ამ ბავშვს უკვე მოყვება მთელი რიგი ისტორიები. მე ვარ ირაკლი კავსაძე, მსახიობი და რეჟისორი. ძალიან ისეთი ისტორიული ეზოა და დიახ, ასეთი უცნაურია ჩვენი სახლი. ეზო მეორე სართულზეა. კინოც არსებობს. ლევანი კვანჯაფარიძის გადაღებული საკურსო კინო ბუდე, რომელიც ასახავს აქაურ ცხოვრებას. ეზოს რა ცხოვრება იყო ზოგადად ამ ეზოში. ფეხბურთს თამაშობდი. Ну а ты андай хан бурц. Дарти. Асе, опа. Басадები შუშებს ამტრევდი. რა არის ბიჭო ეს? რამდენჯერ უნდა დაამტრიოთ ეგ შუშა? შუშენი ბრალია, კახი, რომ გადადგები ფანჯარაში და აქეზე ფაქე დაარტყი, იქით დაარტყიო. მე იმას ხომ არ ვაუნები, ფანჯრები ამსხვრია თქო. აა, საოცარი შეგრძნება იმისა, რომ რაღაც განსაკუთრებული ხდება შენში. იმიტომ რომ შენ ამეზოში გაიზარდე. თქო, ხალხი ცხოვრობდა გენიოსებით ძალზე, რა ვიცი, საქართველოში თუ რა გენიოსი არსებობს, ამ სახში იყო რა. ესა ვასაძეების სახლი ჩემო ბატონო. ზემოთ არქიტექტორები, ქურდიანები. იქი ცხოვრობდა მეოთხე სართულზე ხორავა. აქეთ ანჯაფარიძეები არიან. აი იმ ბინაში ვიყავით ჩვენ. აი ეს კუთხის ბინა ადრე იყო თამარ ჭავჭავაძე. ალექსანდრე თუთუნავაც ცხოვრობდა. ზამთარში ჰოკეის თამაშობდით, იმიტომ რომ იმ პერიოდში თოვლი ოდიოდა თბილისში. აგერ ეს კალათბურთის ფარია, ხო? ეს ფარი ითვლის არ ვიცი 40 წელს. სუ სპორტი იყო აქ. ფეხბურთი, აი აქ ტენისის ბადეს. გავაბავდით და მიდიოდა ტენისი. მაღლა ავწევდით, იყო ფრენბურთი. მეზობლები შეხედათ ბავშვები და ლევანიკო გეკითხება, რა გინდა რომ გამოხვიდე. და ჩემი პასუხი არის, მე მინდა გავხდე სახიობი და თან ფეხბურთელი. ფეხბურთი იყო ჩემი, ასე ვთქვათ, ოცნებაც კი, რომ მეთამაშავ პროფესიულ ფეხბურთში. ანუ მოხდა ეგრე, რომ გამიმართლა და ძალიან ძალიან მაგარ გუნდთან მომიწია მოღვაწეობა. ვანაწილებდი ზე ამ ენერგიას, მე არ ჩერდებოდი, აქაც რომ მოვდიოდი, ვაგრძელებდი თამაშს რა. ამ ორის გადანაწილება ძალიან რთული საკითხი აღმოჩნდა, როდესაც უკვე ფაქტის წინა შედავდე. და მაინც გადაძლია, ასე ვთქვათ, ოჯახმა, მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ კი არა, რომ ვინმე მაძალებდა რამეს, არა. უბრალოდ, ნუ, აი, იქით წავედი მაინც. მოდი, მაშინ ესე წარმოვიდგინოთ. ბელას და კახის ბიჭი ფეხბურთელი. არ ვიცი. ბატონ რამაზ ჩხიკვაძემ მითხრა. ვიყავი სადღაც 14-15 წლის ესე. ფეხბურთს თამაშობო, კარგი ფეხბურთელი ხარ, ისა ყველაფერი რაღაც, მაგრამ ერთი რაღაცა იცოდეო, შენო მაინც არტისტი გამოხვალ. გამორიცხულია შენო გამოხვალ მსახიობიო. კარგი უსვენე ხა თან ფეხზე ვდგავარ. მაგრამ ერთი რაღაცა კარგად დაიმახსოვრეო. თავი მაღლა არასდროს არ აწიოა. თორეო სამკაპი ხო იცი რაც არისო, სამკაპიო და ასე დამანახა თითენ, ეს გამიკეთა. აი ამას რა იმაშიო, შეკთხრიანო და ჩამოგაგდებიებენო, თასო, დამთავრდება მან ჩენი ცხოვრებაო. რაც უფრო მაღლა წახვალო, მით უფრო დაბლა დაწიე თავი. ამერიკაში მინდა ჩემი საქმე ვაკეთო. აი ეს მქონდა აკვიატებული. ჩემი ჩასვლა ამერიკაში იყო როგორ თქვა 2000 წელს, აი გავისეირნე ოჯახთან ერთად. და მოხდა ეგეთი რა, მეგობრები დამხვდნენ იქან და ეს საუბარში მეუბნებიან. შენიციო ისაო პატარო აქ არისო? 17 სახელი ქონდა მას ძგიდა. წგიდათ, ხო? ხო, დავურეგე მეთქი. მე ვარი დღესვე შევხდით. აი თითქოს იქვე გაირკვა ყველაფერი. და მე მივხვდი, რომ აქ ამის ჩაგდება არაფრით არ შეიძლება. მე დავბრუნდი ზუსტად 8 თვეში უკან.
თავი არ გამოგვიყვია თეატრიდან, რომ დაიწყო პირველივე დღიდან და აი რომ გამოცხადდა უკვე სინეტიკის თეატრი როგორც დამოუკიდებელი დღე და ღამე. აი თითქოს ეძებ შენ ფორმას რა შეთავაზო ხალხს ისეთი, რომ ცოტათი მაინც გააკვირო და ძალიან ბევრი სირთულეები გავიარეთ. მაგრამ იყო საოცარი ტოლვა, რომ ჩვენ ვიქნებით პირველები. და ეს გადიოდა 24 საათიან შრომაზე. ღამეები, ზოგჯერ ერთი წერტილის გამო საათებს ხარჯავდით, რომ აი ის უნდა ყოფილიყო სუფთა და ზუსტი. ბევრი ტრავმებიც მივიღე ფიზიკური. ხო და ნუ ვიფიქრე უკვე, რომ ახალი თაობაც მოვიდა და ძველებიც უკვე წავიდნენ. ასე ჩემები ქვია, ხო? მიხდი ჩემი ადგილი აღარა ამათ. რაღაცა აქვს ბოლო. ესეც არა საქმე, სულ დაბრუნდი ახლა მე. მოხდა ისე, რომ კახის მაის ბოლო პერიოდინდელ მაწუდა ავადმყოფობამ, პატარ-პატარა პრობლემებმა იზოლებული გამხადა, მოკლედო ჩამოსულიყავი. ჩემი და კახის ურთიერთობა ეს ცნობილია როგორც აი ნუ თითქოს ორი მტერი ერთმანეთის, მაგრამ არ არის ესე საქმე. ეს არის უბრალოდ რაღაც მამაშვილის, არ ვიცი, აუხსნელი გაუგებარი ურთიერთობა, ხო? ის რაღაცაში არ მეთანხმები, მე რაღაცაში არ მეთანხმები, ასე შემდეგ. ამას წინათ საუბრობდით რა, რაღაცა ისე იყო, კარხასიაძე იყო რა და თავის ავადმყოფობაზეც ბევრი იხუმრა იქი და აქეთ და ბოლოს მეუნება, ირაკლიო, შენო ეხაო სცენარი დაწერეო, მეო ვითამაშე ხო მაგასო. მეთქი ძალიან კარგი. ანუ წირა არის ადამიანს კიდევ აქვს სურვილი, უნდა თამაში, კიდევ უნდა თამაში რა. ხო გაიხსნება თეატრები, გამორიცხულია ვარიანტი არა ამას. წინ არაფერი არ უდგას, თეატრები გაიხსნება. და მინდა რომ რაღაცნაირად აი ეს ახალი სეზონი იქნება, გავიდეს სცენაზე და მოასწროს რეაბილიტაცია რა. ნახოთ. წირა დარბაზიდან დაიწყო ჩემი პროფესიონალური კარიერა. თორე მანამდე მე მქონდა ბედნიერება დიდ სცენაზე. იყო ასეთი სპექტაკლი რაიკომის დივანი. და ნუ და ჩემიც თამაშობდა მან ბატონ გურამს აღარაზესთან ერთად. მე უგლეებს თამაშობდნენ და ესეთ პირველი შემოსვლა მისი სცენაზე აი ეს თვალწინ მიდგას რა. ვიტორ როგორც ეს იყო ოთის კულისებში ვიყავი. რომელიღაცა ინტერვიუში თქვა ახსენა რომ გული მისკდებოდა არ გამოვარდნილიყო გარეთო. არ დაეყვირა დედა და გამოვარდა გარემ, ძალიან პატარა ვიყავი. ნუ ვიჯე კულისებში. დედა სად უფრო მახსოვს და უშვათ თეატრიდან თუ სახლიდან, თუ სახლიდან თუ თეატრიდან, აი ეს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს ერთი მდგომარეობა იყო, მოდი ასე ვიტყვი. იმიტომ რომ თეატრში იყო სულ დედა ჩემი. იმ პერიოდშიც კი, როდესაც მე ჩემ მშობიარობის შემდეგ იყო რაღაც სიტულეები და მე რაც მოხდა და სულ თეატრში იყო მაინც. რა თქმა უნდა, სახშიც მახსოვს, მაგრამ აი რაღაცა ასოცირება რო სახლიდან იწყება, არა, თეატრიდან იწყება, თუ სახლიდან იწყება. აი ვერ იტყვი მაგას, იმიტომ რომ ეს იყო სახლი მისი, იმიტომ რომ ყველგან იყო იქ, აქ, დარბაზში, ბუფეტში, თავის ოთახში, მსახიობთან და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან რთულია ესე თქვა და ესე მიუდგე რომ რაღაცა აი პირველი საიდან მახსოვს. რა თქმა უნდა, უფრო ვიტყვი რომ უფრო თეატრიდან.